მოგესალმებით. დღევანდელი ლექციის მასალა არის ნდობის ინტერვალები და შესაბამისად ეს არის მეორე ნაწილის მესამე და მეოთხე სლაიდები. ნდობის ინტერვალი გულისხმობს შემდეგს. შერჩევის მახასიათებლის საფუძველზე ისეთი ნდობის ინტერვალის აგება, სადაც დიდი ალბათობით ჩავარდება პოპულაციის რეალური მახასიათებელი. აი მაგალითად, თუ ჩვენ გვაინტერესებს რა არის საშუალო სიმაღლე საქართველოს მოსახლეობის, ამისთვის ალბათ ავიღებთ შერჩევას, თქვათ იყოს ეს 1000 კაციანი და მივიღეთ, რომ ეს არის 170 სანტიმეტრი. ამ 170 სანტიმეტრს სწორედ წერტილოვანი შეფასება ეწოდება. ამის პირდაპირ განსხვავდება, რომ საქართველოს მოსახლეობის რეალური საშუალოზე 170 იქნება არაკორექტული, რადგან სხვა 1000-იანი შერჩევის აღებისა შეიძლება ცოტა განსხვავებული რიცხვი მიიღო, შეიძლება უფრო მეტი, შეიძლება უფრო ნაკლები, შეიძლება ზუსტად 170-იც. ამიტომ პირდაპირ ეს რომ რეალური საშუალოც არის 170 არის არასწორი. მაგრამ ჩვენ თუ ავიღებთ რაღაც ინტერვალს და თქვა დავაშორებთ 5 სანტიმეტრით, ანუ გვექნება 165-დან 175 სანტიმეტრამდე. და ვიტყვით, რომ სწორედ ამ ინტერვალში ჩავარდება პოპულაციის რეალური საშუალო და მე ამაში ვარ 95% დარწმუნებული, ეს უფრო კორექტული იქნება. და ზედა ზღვარს, გამოკლებული ქვედა ზღვარი, ამ მნიშვნელობას ეწოდება ნდობის ინტერვალის სიგანე. სიგანე. როდესაც ნდობის ინტერვალებზე ვსაუბრობთ, აუცილებელია, რომ განვიხილოთ რამდენიმე პირობა. ერთ-ერთი პირობა არის მიუკერძოებლობა, იგივე გადაუადგილებლობა. მაგალითად, რაიმე პარამეტრი აღვნიშნოთ თეტათი. ეს შეიძლება იყოს საშუალო, შეიძლება იყოს პროპორცია, შეიძლება იყოს ვარიაციაც და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად ავიღოთ, რომ რაღაც თეტა პარამეტრი გვაქვს მოცემული პოპულაციისთვის. ხოლო შერჩევის იგივე პარამეტრი, მისი შეფასება იქნება თეტა ქუდიანი. თეტა ქუდიანი არის თეტას მიუკერძოებელი, ანუ იგივე გადაუადგილებელი შეფასება, თუ სრულდება შემდეგი პირობა. რაც აქ წერია, რომ e თეტა ქუდიანი უდრის თეტას. ჩვენ წინა ლექციებიდან გვახსოვს, რომ მივიღეთ შემდეგი e x ხაზიანი, ანუ შერჩევითი საშუალოს მათემატიკური ლოდინი ტოლი იყო პოპულაციის საშუალოსი. თუ ამას გრაფიკზე გადავიტანთ, ნახავთ, რომ თუ ესენი ორი გრაფიკი, ორივე იყოს სხვადასხვა შერჩევითი განაწილებები. პირველი შერჩევითი განაწილების თეტა 1 ქუდიანის საშუალოს ნამდვილად ვამჩნევთ. მის საშუალო ვიცით, რომ ემთხვევა მის ცენტრს, რადგან ნორმალურად არის განაწილებული, პირდაპირ დაემთხვა პოპულაციის მაჩვენებელს. მაგრამ მეორე თეტა 2 ქუდიანის განაწილება ადაემთხვა მის მაჩვენებელს. თუმცა მივიღეთ, რომ რო ყოფილიყო რამე სხვა თეტა 2 პოპულაციის საშუალო, მაშინ დაემთხვეოდა. აქ მივიღეთ, რომ გვაქვს რაღაც სხვაობა. პირველ შემთხვევაში თეტა 1 ქუდიანი, რადგან მისი მათემატიკური ლოდინი დაემთხვა რეალურ პოპულაციის მაჩვენებელს, გვაქვს, რომ არის ის მიუკერძოებელი. მაგრამ თეტა 2 ქუდიანის განაწილება არ არის მიუკერძოებელი, მაგრამ ამითაც ქვეყანა არ იქცევა. უბრალოდ უნდა გავზომოთ, რა არის სხვაობა. სხვაობა გულისხმობს გადაადგილებას. გადაადგილება ტოლი არის e თეტა ქუდიანს გამოკლებული თვითონ თეტა. ანუ ამ შემთხვევაში e თეტა ქუდიანი დაემთხვა თეტას და გადაადგილება არის ნულის ტოლი, მაგრამ e თეტა 2 ქუდიანი საშუალო ვიცით, რომ არის აი ამ წერტილში და მისი გადაადგილება ტოლია სწორედ აი ამ მანძილის. ანუ ამ შემთხვევაში, რასაც მივიღებთ აი აქედან აი ამ წერტილამდე, ეს არის გადაადგილების ზომა. შემდეგი არის ძალმოსილება, იგივე მდგრადობა. მდგრადობა გულისხმობს, რომ თუ შეიძლება არც იყოს გადაუადგილებელი შეფასება თეტა ქუდიანი რეალური თეტასი, მაგრამ თუ ჩვენ შერჩევის მოცულობას გავზდით, ნელ-ნელა e თეტა ქუდიანი დაუახლოვდება თეტას, ანუ გახდება მისი გადაუადგილებელი შეფასება. სწორედ ამიტომ, თუ არ სრულდება მიუკერძოებლობა, იგივე გადაუადგილებლობის პირობა, აუცილებელია, რომ სრულდებოდეს მდგრადობის, ანუ იგივე ძალმოსილების პირობა.
ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ შერჩევის ზომას გავზრდით და ყველაფერი რიგში იქნება. ბოლო არის ეფექტურობა. ეფექტურობა გულისხმობს თუ არსებობს თეტას რამდენიმე მიუკერძოებელი შეფასება, მათ შორის ყველაზე ეფექტიანი უნდა ავარჩიოთ. ან ყველაზე ეფექტიანი არის ის, რომელსაც აქვს ყველაზე მცირე ვარიაცია. ანუ ყველაზე ნაკლები ვარიაცია არის უკეთესი. და ფართობითი ვარიაცია ითვლება შემდეგნაირად. ერთის ვარიაცია უნდა შევაფარდოთ მეორის ვარიაციას. როგორც წესი, დიდი ფარდება პატარასთან. ამიტომაც ეს მაჩვენებელი ყოველთვის მეტია ან ტოლი ერთზე. გადავიდეთ უშუალოდ ნდობის ინტერვალის აგებისას. რატო ვიყენებთ საერთოდ ნდობის ინტერვალებს და არა წერტილოვანი შეფასებისას? წერტილოვან შეფასებასთან განსხვავებით, ნდობის ინტერვალი ცოტა მეტ ინფორმაციას გვაძლევს. გვიჩვენებს მის გაფანტულობას, გვიჩვენებს თუ როგორ არის რეალობაში შერჩევითი საშუალო განაწილება, საშუალო შემთხვევაში შერჩევითი პარამეტრი ან სტატისტიკა განაწილებული და კლებებში უფრო გამოსადეგია. ამ შემთხვევაში, როგორც ვთქვით, ის ითვალისწინებს შერჩევის მახასიათებლების ვარიაციასაც კი. რომ მაგალითად მოცემული გვაქვს, როგორც წეღან ახსენეთ, თუ ავიღებთ შერჩევას, დავთვლით საშუალოს, ეს იქნება წერტილოვანი შეფასება, მაგრამ თუ ვიტყვით, რომ 95%-იანი საიმედოობით გვინდა რეალური საშუალო განსაზღვროთ რა ინტერვალში იქნება, ამისთვის გვაქვს ნდობის ინტერვალები. ნდობის ინტერვალის ფორმულა არის შემდეგი. უნდა ავიღოთ წერტილოვანი შეფასება, ჩვენ შემთხვევაში ეს არის საშუალოზე თუ ავიღებთ ეს x ზიანი, მივუმატოთ და გამოვაკლოთ ერთი და იგივე რაღაც ფაქტორი. ეს არის ნდობის ფაქტორი, რომელიც აღინიშნება z და ინდექსად alpha მეორე და გამრავლებული სტანდარტულ გადახრაზე sigma x ხაზიანზე. ამ შემთხვევაში სულ მსგავსი ფორმულა გვექნება, უბრალოდ მცირე კორექტირებებს შევიტან სხვადასხვა შემთხვევებისთვის. და სხვადასხვა შემთხვევები არის შემდეგი. როცა ვაქვს ჯერ საშუალო, როცა შერჩევით საშუალოზე ვლაპარაკობთ, ან როცა ვლაპარაკობთ პოპულაციის პროპორციაზე. პროპორციაზე არის ერთი ვარიანტი, ხოლო როცა საშუალოზეა საუბარი, გვაქვს ორი შემთხვევა. ერთი, როცა სიგმა კვადრატი ცნობილია, მეორე, როცა სიგმა კვადრატი უცნობია. ანუ თუ გვეტყვიან, რომ პოპულაციის სიგმა კვადრატი ვიცით, ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც წეღან ახსენეთ, ვიცით, რომ sigma x ხაზიანი ტოლია პოპულაციის sigma გაყოფილი ფესვი n-ზე. ეს იქნება იმ შემთხვევაში გამოვიყენებთ, თუ რა თქმა უნდა, ცნობილი იქნება პოპულაციის ვარიაცია. თუ უცნობი იქნება, ამ შემთხვევაში sigma-ს ნაცვლად მოგვიწევს s-ის გამოყენება. ხოლო პროპორციის შემთხვევაში მალე ნახავთ. ანუ როგორც ვახსენეთ, ჯერ განვიხილოთ პირველი შემთხვევა, როდესაც sigma კვადრატი, ანუ პოპულაციის ვარიაცია ცნობილია. ამ შემთხვევაში გვაქვს შემდეგი ჩანაწერი, რომ x ხაზიანს უნდა მივუმატოთ და გამოვაკლოთ z alpha მეორედი და ვაჩვენეთ აქ, რომ გვჭირდებოდა შემდეგ sigma x ხაზიანი. და sigma x ხაზიანი ვიცით რა არის, როგორც წეღან დავწერეთ, პოპულაციის sigma გაყოფილი ფესვი n-ზე. ანუ ეს ბოლოში გამრავლებული ფესვი sigma ფესვი n-ზე. მოდი ჩავწეროთ ორივენაირი განმარტება. პირველი არის x ხაზიანს პლუს მინუს z alpha მეორედი გამრავლებული sigma x ხაზიანზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაფასებთ პოპულაციის საშუალოს და გვაინტერესებს რა ინტერვალში ვარდება. ამას თუ გადავწერთ მეორენაირად იქნება შემდეგი ჩანაწერი. x ხაზიანს ჯერ მინუს z alpha მეორედი გამრავლებული, მოდი sigma x ხაზიანის საშუალოდ პირდაპირ sigma შეფარდებული ფესვიდან დავწეროთ, ეს ნაკლები ანტოლი რეალურ მიუზე, ნაკლები ანტოლი იგივე ოღონდ პლუსით. x ხაზიანს პლუს z alpha მეორედი გამრავლებული sigma ფესვი n-ზე. ეს არის სწორედ ნდობის ინტერვალი. ეს არის ქვედა ზღვარი, ეს არის ზედა ზღვარი. ასევე აღსანიშნავია, რომ აი ამ ნაწილს ცალკე სახელი ქვია და ეს არის ცდომილების ზღვარი. იგივე margin of error-ი და აღინიშნება m-ით. m-ი არის პირდაპირ ეს ორი ნამრავლი, რაღაც ნდობის ფაქტორი გამრავლებული შერჩევითი საშუალოს სტანდარტულ გადახრაზე. და აშკარად შეიმჩნევთ, რომ ნდობის ფაქტორს თუ ცდომილების ზღვარს თუ გავამრავლოთ ორზე, პირდაპირ მივიღებთ ნდობის ინტერვალის სიგანეს.
რადგან მარჯვენა ნაწილს თუ გამოვაკლეთ აი ამ მარცხენა ნაწილს, x ხაზიანები შეიკვეცება და დარჩება ორჯერ z ალფა მეორედი სიგმა შეფარდებული ფესვი n-თან, რაც პირდაპირ არის ორჯერ mi, ანუ ორჯერ ცდომილების ზღვარი. ცდომილების ზღვარი, ახლა რო გადმოვიდეთ ამ სლაიდზე და ნახავთ, რომ ეს არის ქვედა ინტერვალი, ეს არის z ქვედა ზღვარი, ეს არის ზედა ზღვარი. ალბათ ლოგიკურად მიხვალთ დასკვნამდე, რომ რაც უფრო მცირე არის კონკრეტული ალბათობისთვის, თქვა 99%-ისთვის, რაც უფრო მცირე არის ნდობის ინტერვალი, უფრო ზუსტი შეფასება გვექნება პოპულაციის საშუალოსი. ამიტომ MI რაც უფრო პატარა, ზოგ შემთხვევაში უფრო სასარგებლოა, უბრალოდ უმეტეს შემთხვევაში. რა ახდენს ამაზე გავლენას? თუ სიგმა გაიზრდება, ეს ნამრავი, აი სიგმა თუ გაიზრდება, აი ეს ნამრავლი რა თქმა უნდა გაიზრდება, ნდობის ინტერვალს უფრო მეტი დააკლდება და უფრო მეტი დაემატება და უფრო მეტი დააკლდება, ამიტომ უფრო გაიწელება ნდობის ინტერვალი. ამიტომ სიგმა ზრდა ნდობის ინტერვალს აფართოებს. თუ n გაიზრდება, რადგან ეს არის წილადის ქვემოთ, ეს ამცირებს ნდობის ინტერვალს. ხოლო სანიმედოობის დონეზე ცოტა ხანში ვისაუბრებთ. მოდი, ვაჩვენოთ, რას ნიშნავს ეს z ალფა მეორედი. როგორც წესი, ნდობის ინტერვალს აღნიშნავენ შემდეგი კომბინაციით. ნდობის ინტერვალი აღინიშნება შემდეგ. ნდობის ინტერვალი ნდობის ინტერვალზე საუბრისას გვაქვს შემდეგი: საიმედოობის დონე, იგივე სანდოობის დონე და ეს უდრის 1 მინუს ალფას. რა თქმა უნდა, საიმედოობის დონე ვერ იქნება 100%-ზე მეტი, იმიტომ რომ მაქსიმუმ 100% უნდა იყოს დარწმუნებული და ვერ იქნება 0%-ზე ქვევით. ხოლო თვითონ ალფას უკვე ეწოდება მნიშვნელოვნების დონე. ის დონე უდრის ალფას. გაჩნდება კითხვა, რომ როდესაც ნდობის ინტერვალზე ვსაუბრობთ, რატო ვიყენებთ საიმედოობის დონეთ 1 მინუს ალფას და მნიშვნელოვნების დონეთ ალფას, რატომ არა პირიქით? მაგრამ ცოტა ხანში აღმოვაჩინთ, რომ ჩვენ უფრო ალფასთან მეტი შეხება გვექნება, ამიტომ ჯობს რომ ასეთი ჩანაწერი გქონდეს. წარმოვიდგინოთ, რომ ახლა გვაქვს ნორმალური განაწილება. ნორმალური განაწილება, სადაც მოთავსებული არის შუაში საშუალო, ინდექსი იყოს x ხაზიანი და გვინდა ნდობის ინტერვალის აგება. თუ ნდობის ინტერვალის აგება გვინდა და გვეუბნებიან, რომ 1 მინუს ალფა, 1 მინუს ალფა უდრის 95%-ს, ანუ შუაში მოთავსებული უნდა იყოს 95%. გამოდის, რომ კუთხეებში ალფა ტოლი არის 5%-ის, იმიტომ რომ ვიცით, რომ 100%-ამდე უნდა შევისვას, ანუ აი ამას დამატებული აი ეს არის 5%. მაგრამ თუ ამ ვიცით ასევე, რომ ეს არის სიმეტრიული, მარცხენა კუდი ტოლია მარჯვენა კუდის. ამიტომ გამოდის, რომ ეს არის ალფა მეორედი, ესეც არის ალფა მეორედი. ჩვენ აქამდე გვქონდა ცხრილები, რომლებიც გვიჩვენებდა მოცემული იყო შემდეგნაირად: აქ იყო მოცემული ზ-ები, ზემოთ იყო შესაბამისი დაზუსტებები. ხოლო შემდეგ ვეძებდი ჩვენ კონკრეტულ ალბათობას. ანუ მოცემული ქონდა, რომ თუ აქ არის 2, რა არის ამის ქვევით ალბათობა. ამის პოვნა ჩვენ ცხრილებში, რა თქმა უნდა, ვიცით. ახლა არის მეორე კითხვა. მიპოვე ისეთი ზეტი, რომელიც ზემოთა მარჯვენა კუთხეში მიტოვებს ალფა მეორედ ნაწილს. სწორედ ამას ნიშნავს ზეტ ინდექსად ალფა მეორედი. მოდი ავაგოთ ამოცანა ამ კონკრეტულ მაგალითზე. თქვათ, მოცემული გვაქვს ნდობის ინტერვალი, რომელიც არის ისე 95%-იანი, ანუ შუაში არის 95%. რა თქმა უნდა, კუთხეებში 1 მინუს ალფა არის 0.95, ალფა არის 0.05. და კუთხეებში ვიცით, რომ არის ალფა ნახევრები, ანუ ალფა ნახევარი უდრის 0.025.
ან აი აქ არის 0.025, შუაში არის 0.025, შუაში არის 0.95 და ბოლოშიც არის 0.025. ახლა ჩვენ გვაინტერესებს მიპოვე ისეთი ზეტი, რომლის მარჯვნივაც არის 0.025. ამისთვის რას ვაკეთებთ? ვიცით, რომ ცხრილებში მოცემული გვაქვს მინუს უსასრულობიდან ზედა კუთხემდე მთლიანი ფართობები. ანუ ავიღოთ რა არის ამის მარცხნივი ფართობი, რა თქმა უნდა ეს იქნება 0.975, ერთს გამოკლებული აი ეს გაფერადებული ნაწილი, და ახლა ვეძებოთ ცხრილებში. თუ გადავალთ, გავხსნათ ცხრილი, ნორმალური განაწილების ცხრილი ავიღოთ და ვეძებოთ უკვე შიგნით ალბათობები. ვეძებთ ისეთ ალბათობას, სადაც როგორც მოცემული იყო, ალბათობა ტოლი არის 0.975. ვეძებთ შესაბამის Z მნიშვნელობას. იცით, რომ ცხრილში ალბათობები მარცხნიდან მარჯვნივ იზრდება და ზემოდან ქვემოდანაც იზრდება. ამიტომ მოუყვებით ჯერ 0.97-მდე, პირველივე სადაც შეგხვდება, აი აქ არის. გამოვაგრძელებთ კუთხეში და ნახავთ, რომ აი სწორედ აი ეს მნიშვნელობა არის 0.975. თუ ზუსტი მნიშვნელობა ვერ ნახეთ, აიღეთ ის მნიშვნელობა, რომელიც ყველაზე ახლოს იქნება იმასთან, რაც თქვენ გჭირდებათ. ეს არის 1.9 და ვერტიკალზე რომ მოვალთ 1.96. ანუ ეს წერტილი არის 1.96. მისი მარცხენა მხარე იქნება იგივე, ოღონდ მინუს 1.96. ნახოთ ახლა ამოცანაში და შესაბამისად უფრო მარტივად გავიგებთ. რისთვის ვიყენებთ ან დობის ინტერვალებს? მე თუ ავიღე კონკრეტ, ვთქვათ, ავაგენ დობის ინტერვალი, სადაც 1 მინუს ალფა არის რაღაც საიმე დობის დონე, ვთქვათ, იყოს 95% აქაც. მე თუ ავიღებ რაღაც შერჩევას და დავთვლი დობის ინტერვალს, მე დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ ამ დობის ინტერვალზე, ან ინტერვალში ჩავარდება, ნახეთ, ეს არის წერტილოვანი შეფასება, ეს არის მესი დობის ინტერვალი. ნახავთ, რომ პოპულაციის მიუ მართლაც ჩავარდა ამ დობის ინტერვალში. თუ ავიღე მე სხვა წერტილოვანი შეფასება, ან სხვა 1000 კაცი გამოვიკითხე, ჩავარდა ისიც. უმეტ შემთხვევაში ჩავარდება, მაგრამ თუ ავიღებთ აი ამ წითელს, ეს ნიშნავს, რომ მე რაღაც წერტილოვანი X6 ხაზიანი რაღაც მე 6000 ავიღე ცალკე და შესაბამის წერტილოვანი შეფასება მივიღე და მის ნდობის ინტერვალი რო დავთვალე, აქ უკვე ნამდვილად აღარ ჩავარდა პოპულაციის საშუალო. სწორედ ამიტომაა, როდესაც ვამბობთ, რომ 95%-იანი საიმე დობით, ეს ნიშნავს, რომ 20-დან 19 შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ჩავარდება, მაგრამ ის 5% არის ის შემთხვევები, როდესაც შეიძლება მოდელი სანდო არ იყოს. ანუ იმ 5% შემთხვევებში რეალური საშუალო ამ დობის ინტერვალში არ მოხდება. აი მაგალითი ავიღოთ შემდეგი. წარმოიდგინეთ, რომ გვაქვს 11 სქემა პოპულაციიდან და ხასიათებიან 2.2 ომი გამძლეობით. ომი არის წინაღობის საზომი. წინა ტესტირებებიდან ვიცით, რომ სტანდარტული გადახრა არის 0.35. ასევე, თუ წერია, რომ წინა ტესტირებებიდან ვიცით, ისტორიულად ცნობილია, პოპულაციის სტანდარტული გადახრა არის რაღაც. ეს სიტყვები თუ არის გამოყენებული, ეს ნიშნავს, რომ პოპულაციის სტანდარტული გადახრა ცნობილია. მაგრამ თუ წერია, რომ ჩვენ ავიღეთ 11 სქემა და ამ 11 სქემის სტანდარტული გადახრა აღმოჩნდა, ეს ნიშნავს, რომ მათ აიღეს შერჩევა და შერჩევიდან დათვალეს რა არის სტანდარტული გადახრა. ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ჩვენთვის უცნობია რეალური საშუალო რა არის და რეალური სტანდარტული გადახრა რა არის, და ამიტომ ამ მეთოდს ვერ გამოვიყენებთ. გამოვიყენებთ მეორე მეთოდს, სადაც უკვე ესით გაგეთდება. მოდი ამოხსნათ, ჩავწეროთ. ესე იგი, ჩვენ გვქონდა 11 ანი შერჩევა, სადაც x ხაზიანი მივიღეთ 2.2 და გვთხოვდნენ 95%-იან დობის ინტერვალს, ანუ 1 მინუს ალფა ტოლი იყო 0.95. ასევე ვიცით, რომ პოპულაციის სტანდარტული გადახრა არის 0.35, ანუ სიგმა ტოლია 0.35. ავაგოთ დობის ინტერვალი, აი ესე დაგვჭირდება, და ჩვენ ვიცით, რომ
x ხაზიანს plus minus z alpha მეორე დინამრავლი sigma ფესვი n თან არის ჩვენი ნდობის ინტერვალი. რა ვიცით აქედან? X ხაზიანი ვიცით, ეს არის 2.2, n ვიცით, რომ ეს არის 11, ეს ვიცით, რომ არის 0.35. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობი არის აი ეს, მაგრამ იგივე მეთოდს გავუყვებით. თუ ვიცით, რომ აქ უნდა მოთავსდეს 0.95, კუთხეებში ვარდება 5 მიასედი. აქ არის 0.025, აქეთაც არის 0.025, რადგან სიმეტრიულია. ვიღებთ ამ წერტილს, ვითვლით მთლიან ფართობს მინუს სასრულობამდე და მივიღებთ, რომ ეს არის 0.975. ცხრილში ვეძებთ 0.975 და ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე გამოვიდა და დაჯდა 1.96-ზე. და გამოდის, რომ z alpha მეორედი, როგორც ვთქვით, რას გვეუბნება? ისეთი zm იპოვე, რომელიც ზედაკუთხეში მიტოვებს ალფა მეორედ ნაწილს, ანუ ჩვენ შემთხვევაში 0.025. ესეც ყოფილა 1.96. მოდი გაშლილად ჩავწეროთ ახლა. ეს არის 2.2-ს მინუს 1.96 გამრავლებული 0.35 მ11-ზე, ოღონდ ფესვით, ნაკლები ანტოლი რეალურ მიუზე, ნაკლები ანტოლი 2.2-ს პლუს 1.96 გამრავლებული 0.35-ზე შეფარდებული ფესვი 11-დან. თუ ამას გამოვიანგარიშებთ, რაც შემდეგ სლაიდზე არის გამოთვლილი, მივიღებთ, რომ პოპულაციის რეალური საშუალო 95%-იანი საიმედოობით არის 1.99-დან და 2.4-მდე. ინტერპრეტაცია კი არის შემდეგი. ჩვენ 95%-ით ვართ დარწმუნებული, რომ რეალური საშუალო გამძლეობა არის 1.99-დან 2.40 შორის. აქ აუცილებელი ფაქტორია, რომ განვიხილოთ, რომ აქ ვამბობთ 95% შემთხვევაში მართლაც ჩავარდება იქ. ანუ ჩვენ რო 11-იანი შერჩევა ავიღეთ, 90 ბევრჯერ უაგვეღო ეს 11-იანი შერჩევები, 95% შემთხვევაში მართლაც ჩავარდებოდა. ხოლო ის 5% არის, სადაც რეალური საშუალო არ მოთავსდებოდა ჩვენს ნდობის ინტერვალში. წერტილოვანი შეფასება კი, რა თქმა უნდა, არის ის 2.2, რაც იმ 11-ზე დავადგინეთ. ხოლო რას ვაკეთებთ იმ შემთხვევაში, თუ პოპულაციის სტანდარტული გადახრა უცნობია? ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ცოტა მოდიფიკაციას. მოდიფიკაცია არის ერთი ის, რომ კვლევარს უკვე უწევს ხელით დათვლა, რა არის შერჩევის სტანდარტული გადახრა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ალბათ გამოსაზე თავიდან გექნებათ მოცემული, ან მარტივად ექსელის დახმარებით დათვლით. ვიცით, რომ სტანდარტული გადახრის ფორმულა არის dev და ჩვენ შემთხვევაში s, რადგან უკვე შერჩევა გვექნება. ნდობის ინტერვალის ფორმულა არის ცოტათი განსხვავებული, მაგრამ იდეა იგივეა. აქაც არის x ხაზიანს პლუს მინუს. აქ ადრე გვქონდა z alpha მეორედი, მაგრამ ახლა გვაქვს tn minus 1 alpha მეორედი. ავხსნით, რაც არის გამრავლებული sigma x ხაზიანზე. მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან ადრე ჩვენ გვქონდა sigma გაყოფილი ფესვი n-თან, რადგან გვაქვს შერჩევა, გვაქვს s გაყოფილი ფესვი n-თან. ვიცით, რომ s-ით აღვნიშნავთ შერჩევის სტანდარტულ გადახრას. sigma-თი აღვნიშნავთ პოპულაციის სტანდარტულ გადახრას. რადგან არ გვაქვს პოპულაციის სტანდარტული გადახრა, სხვა გზა არ აქვს, უნდა გამოვიყენოთ s. მეთოდიკა იგივეა, განსხვავდება მხოლოდ აი ეს ნაწილი. ამ ნაწილში პირველს, აი ამას ეწოდება თავისუფლების ხარისხი. ეს არის თუ შერჩეული წეღანო როგქონდა 11 მიკროსქემა, თავისუფლების ხარისხი ნება 11 მინუს 1, ანუ თავისუფლების ხარისხი არის 10. ხოლო ალფა მეორედი იგივეს გვიჩვენებს. სტუდენტის განაწილება არის განაწილება, რომელიც ორ მახასიათებელზეა დამოკიდებული და არა მხოლოდ 1-ზე. ანუ გამოდის, რომ როდესაც სტუდენტის განაწილებაზე ვსაუბრობთ, მას აქვს ისევ ნორმალური განაწილების ფორმა, ოღონდ განსხვავდება გაფანტულობით. სტუდენტის განაწილებაც არის სიმეტრიული, ისევ აქ მთის და ზარის ფორმა და კონცენტრირებული არის ცენტრთან ახლოს. დააკვირდით, თავისუფლების ხარისხი წითელ შემთხვევაში არის 5, ლურჯ შემთხვევაში არის 13, ხოლო ყვითელ შემთხვევაში არის თითქმის უსასრულობა. ანუ 1000-ზე მეტი რომ ავიღოთ, უკვე დაახლოებით ამ ყვითელზე ხვდებით. შეამჩნევთ, რომ
კვლევარისთვის ყველაზე სასურველი არის ეს ყვითელი ნაწილი, რადგან უფრო კონცენტრირებული არის რეალურ საშუალოსთან და გაფანტულობა ნაკლები აქვს. ვიცით, რომ გაფანტულობა ხშირ შემთხვევაში მკვლევარის წინააღმდეგ მუშაობს. ამიტომ, სადაც ნაკლები გაფანტულობა, ის ნაწილი არის უკეთესი. და შესაბამისადაც, რაც უფრო მეტი თავისუფლების ხარისხია, გაფანტულობა იკლებს, ანუ ბევრი თავისუფლების ხარისხი, დიდი თავისუფლების ხარისხი ნიშნავს უკეთეს მაჩვენებელს. აი ახლა, როდესაც ჩვენ ვიღებდით აქ კონკრეტულ Z-ს, Z მნიშვნელობას, ცხრილის დახმარებით მის მარცხნივ ფართობს ვითვლიდით. მაგრამ თითოეული თავისუფლების ხარისხზე რო შეამჩნიოთ, ყვითელი შემთხვევაში უფრო მეტი ნაწილი ჩავარდება აი ამ ზოლს მარცხნივ, ლურჯი შემთხვევაში შედარებით ნაკლები ნაწილი ჩავარდება, წითელი შემთხვევაში შედარებით ნაკლები ჩავარდება. გამოდის, რომ ჩვენ ყველა ამ თავისუფლების ხარისხისთვის უნდა ავაგოთ ცალკე ცხრილები, რაც რა თქმა უნდა ძალიან შრომატევადი და შეუძლებელი იქნება მისი პრაქტიკაში გამოყენება. წარმოგიდგენიათ, რომ მაგალითად ციგნი გვიდევს გვერდზე, რომელიც არის 1000 გვერდიანი ალბათ და თითოეულ გვერდზე არის თითო თავისუფლების ხარისხის მაჩვენებელი. ამიტომ ძირითადად იყენებენ მეორე ცხრილს, სადაც უფრო გამარტივებულად არის ყველაფერი. ამას ეწოდება სტუდენტის განაწილების ცხრილი. აი აქ აღარ გვაქვს, როგორც ნორმალურში იყო, აქ ზეტები, აქ დაზუსტებები და შუაში ალბათობები, არამედ არის შემდეგი სტრუქტურა. ზემოთ მოთავსებული არის უკვე ალბათობები, ხოლო ქვემოთ მოთავსებულია სტრიქონების მიხედვით აი ამ ვერტიკალზე თავისუფლების ხარისხები. შესაბამის თავისუფლების ხარისხზე ვიპოვებთ შესაბამის ალბათობას და პოულობთ შესაბამის ტემნიშნულობას, რაც ზეტნიშნულობის მაგიერია სტუდენტის განაწილებაში. როგორ ხდება ეს ყველაფერი? წარმოიდგინეთ, რომ ისევ გვინდა 95%-იანი ნდობის ინტერვალი, ანუ 1 - α უდრის 95%-ს. α ისევ არის 0.05. ვიღებთ სტუდენტის განაწილებას, ხაზავთ და კითხვა არის შემდეგი. შუაში არის 0.95, აქ არის 0.025, ეს არის 0.025. თქვა თავისუფლების ხარისხი გვაქვს 20. ან n-ი არის 20 იყოს და თავისუფლების ხარისხი იქნება n-1, ანუ გვაქვს 19 თავისუფლების ხარისხი. როგორ ვეძებთ ცხრილში? არის სამი მეთოდი. პირველი მეთოდი არის ავიღოთ ცალი კუდი. ცალ კუდში რამდენი არის მოთავსებული ფართობი? აი აქ არის 0.025. ამიტომ წამოვალთ ცალ კუდში, მოვძებნით one tails, სადაც გამოუყვებით 0.025-მდე და არის აი აქ. ყურადღება მიაქციეთ, რომ არ აღერიოთ 0.25-ში. საუბარია 0.025-ზე. ანუ ცალ კუდში არის ამდენი ფართობიო. ახლა მას ჩამოუყვებით ქვევით, მოვალთ 19-მდე, აი აქ არის 19 და მათი თანაკვეთა იქნება 2.093. ანუ გამოდის, რომ ამის ფართობი აი აქ არის 2.093. იგივე ზეტის შემცვლელი არის ეს, ოღონდ სტუდენტის განაწილებაში. შეამჩნევთ, რომ სტუდენტის ზეტში ეს იყო 1.96, მაგრამ ახლა არის უფრო დიდი რიცხვი. მაგრამ თუ თავისუფლების ხარისხებს გავზდით, ნელ-ნელა შევამჩნევთ, რომ ეს მცირდება, მცირდება, მცირდება და როდესაც თავისუფლების ხარისხი იზრდება, ანუ შერჩევის მოცულობა იზრდება, ნელ-ნელა მართლაც უახლოვდება ზეტ ნიშნულობას. და რატომ და რადგან ჩვენ არ გვაქვს პოპულაციის რეალური სტანდარტული გადახრა და ჩვენ ხელით ვთვლით მას, სწორედ ამის გამო ვისჯებით, ეს მნიშვნელობა იზრდება, რადგან ეს იზრდება, ნდობის ინტერვალიც არის უფრო ფართო და უფრო ნაკლებ ინფორმაციას გვაძლევს. ყველაფერი იმის გამო ხდება, რომ პატარა ჯერ გვაქვს შერჩევა და მაგის გამო ვისჯებით და შერჩევის სტანდარტული გადახრა, მაგრამ ამის კომპენსირება შეგვიძლია შერჩევის მოცულობის გაზრდით. თუ შერჩევის მოცულობას გაზრდეთ, ეს მთლიანი ნაწილი მცირდება და შესაბამისად ინტერვალიც ვიწროვდება. ეს იყო პირველი მეთოდი, ანუ ცალი კუდით. ახლა ნახოთ, რას ნიშნავს სხვა დანარჩენი. ახლა თუ დავაკვირდებით, ცალ კუდში კი ამდენია, მაგრამ ორ კუდში ერთად რამდენია? ორ კუდში ერთად არის 0.05, ხომ ასეა? ამიტომ თუ tutels ავიღებთ ზემოთ, tutels-ზე გამოვალთ 0.05-მდე, გვაქვს აი ეს ნაწილი,
და შეამჩნევთ, რომ ზუსტად იგივე სვეჩი მოხვდით. ჩამოუყვევით ისევ ქვემოთ 19-ამდე და მივიღებთ ისევ 2.93-ს. და მესამე მეთოდი. შეგიძლიათ როგორც Z-ში ეგრე გამოიყენოთ. იღებთ აი ამ წერტილს და ითვლით ამის მარცხენ ფართობს. ამის მარცხენ ფართობა არის ისევ 0.975. გავხსნით ამ ცხრილს და გაგზავნით არის კუმულატიური ალბათობები მოცემული. მოდიხართ 0.975-ამდე. მნიშვნელობა არა, ისევ იგივე სვეტში აღმოჩნდით, რაც რა თქმა უნდა ლოგიკური იყო. და ისევ ჩამოვალთ 19-ამდე და ვიპოვით ამას. როგორც წესი, სტუდენტის განაწილებაში გირჩევთ, რომ მიიჩვიოთ one tail-ის გამოყენებას, რადგან რეალობაში ხშირად one tail-ი გვხვდება, შემდეგ მასალაშიც one tail-ის ნაწილი გამოგვადგება და გამოსაზეც one tail-ის ცხრილი გექნებათ. კარგი, ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს ამოცანას და ამოხსნათ ერთ-ერთი სტუდენტის განაწილებაზე. წარმოვიდგინეთ, რომ გვაქვს შემთხვევითი შერჩევა n არის 25, x საშუალო მიიღეს 50 და s არის 8. ეს ნიშნავს, რომ შერჩევის სტანდარტული გადახრა არის 8. და გვეუბნებიან ააგეთ 95%-იანი ნდობის ინტერვალიო. გადმოვწეროთ აქეთ პირობა, n იყო 25, x ხაზიანი იყო 50, s ტოლი იყო 8. 1 მინუს ალფა ტოლია 0.95-ის და ალფა უდრის 0.05-ს. ისევ სტანდარტულად ავაგებთ ამ ყველაფერს. შუაში აღმოჩნდება არ გვინდა შუაში არაფერს მიდიდება. კუთხეებში ნახავთ, რომ არის აქ და აქ 0.95 შუაში, კუთხეში არის 0.025. ანუ მივდივართ, ცხრილში ვეძებთ ამას და თავისუფლების ხარისხი n მინუს 1 უდრის 24-ს. გადამოვალთ აქ, ვიპოვით 0.025-ს არის ზემოთ, ჩამოუყვებით 24-მდე და მივიღებთ, რომ ეს არის 2.064. ანუ ნდობის ინტერვალი გვაქვს შემდეგი: x საშუალოს პლუს მინუს t n მინუს 1 ალფა მეორედი გამრავლებული s შეფარდებული ფესვი n-თან. ანუ 50-ს პლუს მინუს რაც ეგან მივიღეთ 2.064 გამრავლებული 8-ზე გაყოფილი ფესვი 25-ზე. რა თქმა უნდა, ეს სლაიდებში იქნება დათვლილი და სლაიდებში დავიღებთ, რომ ეს არის დაახლოებით 46.7 და 53.3. ინტერპრეტაცია გვექნება შემდეგი. ჩვენ 95%-ით დარწმუნებული ვართ, რომ პოპულაციის რეალური საშუალო არის 46.7-დან 53.3-მდე. და მესამე ნაწილი არის უკვე, როცა ვართ პოპულაციის პროპორციაზე. პოპულაციის პროპორცია შედარებით ნაწილია, რადგან აქ ისევ Z-ცხრილებს ვიყენებთ. ჩვენ ვიცით, რომ პროპორცია აღინიშნება შემდეგნაირად, ეს არის P და შესაბამის შეფასება არის მისი P ქუდიანი. ამიტომ ნდობის ინტერვალი იქნება შემდეგი: P ქუდიანს პლუს მინუს z ალფა მეორედი, რაც ქონდა პირველ შემთხვევაში, როცა საშუალოებს საუბრობდით და ცნობილი იყო სტანდარტული გადახრა, გამრავლებული სიგმა p ქუდიანს. და რა თქმა უნდა, სიგმა p ქუდიანის ფორმულა ვიცით ყველამ, რომ ეს არის p ჯერ 1 მინუს p შეფარდებული ონა ქუდიანები გვექნება შეფარდებული n-თან. სხვა აქ არაფერი არ გვეცვლება. ამიტომ გადმოვიდეთ პირდაპირ სლაიდებზე და დავხედოთ ჩვენს ამოცანას. შემთხვევით შერჩევა 100 ადამიანით განისაზღვრა და გვიჩვენებს, რომ 25 ადამიანი არის ცაცია. თუ 100-დან 25 არის ცაცია, n არის 100, p ქუდიანი არის 0.25, ანუ 25 შეფარდებული ამ 100-თან. და გვეუბნებიან, რომ 95%-იანი ნდობის ინტერვალი დათვალეთ. ანუ 1 მინუს ალფა უდრის 0.95-ს, ალფა უდრის 0.05-ს. იგივეს გავივლით, გირჩევთ, რომ თავიდან ხშირად ხაზოთ ეს, რომ შეცდომა არ დაუშვათ. შუაში არის 0.95, კუთხეში არის 0.025 და ეს წერტილი უკვე ჩახედოთ რა გვჭირდება, ვიცით, რომ სტანდარტულ ნორმალურში არის 1.96. ანუ ნდობის ინტერვალი იქნება შემდეგი: p
ქუდიანს, ან პლუს მინუსით ჩავწერთ, ან მინუსი, მოდი ჩავწეროთ მეორენაირად, უფრო ფართოდ. მინუს z ალფა მეორედი გამრავლებული p ქუდიანი ჯერ 1 მინუს p ქუდიანი შეფარდებული n-თან ნაკლები ანტოლი რეალურ პროპორციაზე, ანუ პოპულაციის პროპორციაზე, ტოლი ნაკლები ანტოლი p ქუდიანს პლუს z ალფა მეორედი გამრავლებული p ქუდიანი ჯერ 1 მინუს p ქუდიანი შეფარდებული n-თან. შევიყვანოთ რიცხვები, ეს არის 0.25 მინუს 1.96 გამრავლებული ფესვი 0.25 ჯერ 0.75 შეფარდებული 100-თან ნაკლებიან ტოლი პ-ზე ნაკლებიან ტოლი 0.25 პლუს 1.96 გამრავლებული ისევ 0.25 ჯერ 0.75 გაყოფილი 100-ზე. სლაიდებში თუ ნახავთ ამ გამოთვლებს, ზუსტად იგივე გამოთვლები გვაქვს და მივიღეთ, რომ არის 16.5% აქეთ და აქეთ 33.5%. ანუ ინტერპრეტაცია არის შემდეგი. ჩვენ 95%-ით ვართ დარწმუნებული, რომ პოპულაციის რეალური პროპორცია, მცაციების რეალური პროპორცია არის 16.5%-დან 33.5%-მდე. კარგით. ეს ერთი. შემდეგი, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ზუსტად არ დაждდება? აი მაგალითად რო ავიღოთ ესეთი რაღაც. თქვათ, გვაინტერესებს 80%-იანი დობის ინტერვალი, ანუ 1 მინუს ალფა უდრის 0.8-ს. თუ ავიღებთ აი ასე. შუაში ვიცით, რომ არის 0.8, კუთხეში არის 0.1 და აქაც არის 0.1. აქედან მარცხნივ არის 0.9. მოვდივართ სტანდარტულ ნორმალურ განაწილებაში და ვეძებთ ალბათობას 0.9-ს. 0.9 ამ შემთხვევაში არის სადღაც ზემოთ, აი უნელა უახლოვდება და აი აქვე გადახდა, გადაცდა. უნდა ავიღოთ რომელიც უფრო ახლოს არის. დააკვირდებით, რომ ეს 3/1000-ით არის აცილებული, ხოლო ეს 15/1000-ით, ანუ უნდა ავიღოთ აი ეს ნაწილი. გვაქვს რამდენი? 1.2, ზევი დავუყვებით 1.8. გამოდის, რომ ეს ყოფილა 1.28. 1.28. ქვევით იქნება მინუს 1.28. მაგრამ თუ ავიღებთ სხვა შემთხვევას, აი მაგალითად გვეუბნებიან დაგვითვალე 90%-იანი დობის ინტერვალი 1 მინუს ალფა უდრის 0.9-ს, ანუ ალფა უდრის 0.05-ს. ხაზავთ, აი ასე. შუაში არის 0.9, ეს არის 0.05, კუთხეშიც არის 0.05. ვეძებთ 0.95-ს. გადმოდივართ ცხრილში, 0.95-ს მოუყვებით, 92-ა ჯერ, მერე 13-ია, მერე 14-ია და აი გადახდა. უნდა ავიღოთ ან ეს, ან ეს, რომელიც უფრო ახლოს არის, მაგრამ დავაკვირდებით, რომ ორივე არის თანაბრად დაშორებული. ამიტომ თუ ავიღებთ 1.64-ს, ან 1.65-ს, 1.64-ს, ან 1.65-ს, არც ერთი არ იქნება შეცდომა. ორივე მისაღებია. მაგრამ როგორც წესი, თუ ესენი თანაბრად არიან დაშორებულები, დააკვირდით, რომ ორივე არის თანაბრად დაშორებული, ხო, რეალურს, რაც გვაინტერესებს, 0.95-ს. ამ შემთხვევაში როგორც წესი იღებენ ამ ორი საშუალოს და ვამბობთ, რომ ეს არის 1.645, რაც ამ ორი რიცხვის საშუალოა. სერიალი 4-5-6. კარგი, ასეთ შემთხვევები სტუდენტის განაწილებაში როგორც წესი არ გვხვდება. არის რამდენიმე ძირითადი, სადაც მსგავს შეიძლება შეგვხვდეთ და გირჩევთ, რომ აიღოთ საშუალო. ხოლო რაც შეეხება Excel-ს. აი მაგალითად, როცა გვაქვს მოცემული 1 მინუს ალფა არის 0.95, ალფა ტოლი არის 0.05, სხომასია. და შემდეგი. ალფა ნახევარი ტოლი არის 0.025-ის. შეგვიძლია საერთოდ არ გამოვიყენოთ ცხრილები და გამოვიყენოთ ფორმულა. ჩვენ ვიცოდით ნორმ დისტის ფორმულა, რომელიც კონკრეტული ზეტიდან გვიჩვენებდა რა იყო მის მარცხნივ ალბათობას.
მაგრამ ეს გულისხმობს norm disti. შევიყვანდით რაღაც მნიშვნელობას, აი მაგალითად 1.96-ს, სტანდარტული გადა საშუალოთ 0, სტანდარტული გადახრით 1 და კუმულატიური. გვიჩვენებს, რომ ეს იყო 1.957, ის რასაც წეღან ვაკეთებდით. მაგრამ როგორ გავაკეთოთ უკუღმა? თუ გვაქვს ალბათობა, როგორ შეგვიძლია მივიღოთ შესაბამისი z მნიშვნელობა? ეს არის norm disti-ს ნაცვლად გამოვიყენებ norm inverse, ანუ ინვერსიული ფორმულა. ალბათობა ვიღებთ კუმულატიურს 0.975, რაც გვაქვს მძიმე საშუალოთი 0 და სტანდარტული გადახრით 1, რადგან სტანდარტულად ნორმალურია. Enter-ს დავაწვევით და თუ ამას დავამრგვალებ, ნახავთ, რომ ზუსტად 1.96-ს მივიღებთ. ასევე მოდი შევამოწმოთ, რა შედეგს მოგცემს აი-ს, რაც წეღან დავთვალეთ. აი აქ როცა 90%-იანი დობის ინტერვალი გვქონდა. უდრის norm inv-ი probability იყო კუთხე ჯამში იყო 0.95, რასაც ცხრილში ვეძებდით, საშუალა 0 და სტანდარტული გადახრა 1. დავხუროთ ფრჩხილი, enter-ს დავაწვეთ და დავამრგვალოთ ესეც. დააკვირდით, რომ ამ შემთხვევაში დაამრგვალა 64-მდე, მაგრამ თუ კიდე გამოვწევთ 1-ით, სინამდვილეში დაამრგვალა 0.45-მდე. ანუ ეს უფრო ზუსტია, მაგრამ თუ ძიმის მერე 2 რიცხვი გვინდა, იყენებთ 64 ან 75, არც ერთი არ შეიძლება შეცდომად, მაგრამ უფრო ზუსტი არის ეს. 1.96-ის შემთხვევაში რომ გამოვწიოთ, შემდეგ მოდის 0 და ამიტომაც არ ვიყენებთ მათ მესამე რიცხვს. ეს ისედაც ზუსტია. ხოლო რაც შეეხება სტუდენტის განაწილებას, უდრის t inv-ი, ან t disti არის იგივე, რასაც აკეთებდა norm disti, ოღონდ სტუდენტისთვის t inv იქნება ეს ჩვენი შემთხვევა. ამ შემთხვევაში დააკვირდით t inv-ი ავიღებთ t inversius probability, გვიჩვენებს კუთხეში რამდენი უნდა მოთავსდეს. კუთხეში მოთავსდება, თქვა თავიღოთ 0.025, რასაც წეღან ვითვლიდით და გადამოწმების მიზნით ავიღოთ რა, თავისუფლების ხარისხი, რომელიც იყოს 19. Enter-ს დავაწვევით და ის მნიშვნელობა მივიღეთ 0.093, რაც ცხრილიდან მოგონდა. მაგრამ ყურადღება მიაქციეთ აქ ნიშანს. ნიშანი გვეუბნება, რომ ეს არის უარყოფითი 2.93. ყველაფერი იმიტომ, რომ Excel-ში, როდესაც ჩვენ შეგვყავს, როდესაც დავწერთ t inv-ზე, შევიყვანეთ 0.025, ამ შემთხვევაში კი არა იყო ეს ამ კუთხის ნაწილი, არამედ აიღო აი ეს 0.025. და სწორედ ამიტომ მოგცა მისი -2.093 მნიშვნელობა. ამიტომ აქ შეგვიძლია წინ დაუწეროთ ამას მინუსი და მოგვცემს აი ამ მარჯვენა მნიშვნელობას. აქ რო ჩვენ ჩაგვეწერა კუმულატიურის ნაწილი 0.975, ნახოთ აბა, უდრის t ინვერსიული 0.975, მძიმე თავისუფლების ხარისხი ისევ 19, მოგვცემდა იგივე მნიშვნელობას, ოღონდ უკვე ამჯერად დადებით. ასევე არსებობს მესამე ფორმულა, უდრის t inv-ი, ოღონდ გვეუბნება 2-კუდიანს თუ tail-ი. t inv 2t. ანუ ახლა გვინტერესს 2-კუდში რამდენია ერთად მაგ ინფორმაცია, თუ შევიყვანთ, ვიცით, რომ 2-კუდში არის 0.05. თავისუფლების ხარისხი 19. მოგვცემს იგივე მნიშვნელობას. თუ რომელ მეთოდს გამოიყენებთ, ეს უკვე თქვენზე არის დამოკიდებული.